გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილავთ პროგრამა WinX HD Video Converter-ი. პროგრამის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ვიდეო ფორმატს შევცვალოთ სხვადასხვა ფორმატები. აქ არის ჩამოთვლილი ფორმატები, რა ფორმატებზეც მუშაობა შეუძლია ამ პროგრამას და ასევე კონვერტირება და გააჩნია ასევე iPhone-ის, iPad-ის და iTunes-ის შესაბამისი ვიდეო ფორმატები. კარგი, აქ გვაქვს Windows-ისთვის და Mac-ისთვის. ნუ ამ შემთხვევაში მე Windows-ისთვის ავირჩევ და ვაჭერთ ღილაკს download. ნუ ამ ვებგვერდს მოვყოლებ ამ ვიდეოს ქვემოთ, ვებგვერდის გასწვრივ იქნება ლინკი და ლინკზე დაჭერის შემთხვევაში გადახვალთ ამ გვერდზე. ნუ ამ შემთხვევაში მე გადმოწერილი მაქვს საინსტალაციო და დავიწყოთ ინსტალაცია. ავირჩევთ ენა იყოს ინგლისური, OK, next. დავეთანხმოთ ლიცენზიას, next. ბრაუზ ხილაკით ჩვენ ავირჩევთ სასურველ ადგილს, სადაც გვინდა მისი ინსტალაცია. Next, next. ავირჩევთ დესკტოპზე იკონი, install. კარგი, ინსტალაცია მორჩა, მისი იკონი კი ესე გამოიყურება და გავუშვათ პროგრამა. ნუ ავირჩიოთ ვიდეო. ამ შემთხვევაში მე ამ ვიდეოს ავირჩევ და ნუ აქ ავირჩევ სასურველი ფორმატი, რა ფორმატზეც გვინდა რომ მივანიჭოთ ჩვენთვის სასურველ ვიდეოს. მე ავირჩევ აი please device, ანუ ფორმატებს და ავირჩევ სასურველ ფორმატს, იყოს iPhone ვიდეო და ავირჩევთ MPEG 4-ს. დავაყენოთ მაღალი ხარისხი, OK. Browse და ავირჩევთ ადგილი, სადაც უნდა შევინახოთ ჩვენთვის სასურველი ფორმატით მინიჭებული ვიდეო. იყოს desktop-ი, run. და ნუ მოხდება მისი კონვერტირება ჩვენთვის სასურველ ფორმატში. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილები.